ნაციონალური მოძრაობა პირობას დებს, რომ აირაის კვლევებს დღეს გაასაჯაროებს. როგორც იურიდიულ საკითხთა საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე პავლე უბლაშვილმა ჟურნალისტებს გუშინ განუცხადა, მათ შეთანხმება აქვთ აირაისთან, რომ სანამ კვლევას ყველა პარტია არ გაეცნობა, მანამდე კვლევას არ გაასაჯაროებენ. ინტერპრეს ნიუსის ინფორმაციით კი აღნიშნული კვლევის შედეგები გამოკითხულთა 51% მხარს ნაციონალურ მოძრაობას უჭერს, ქართულ ოცნებას 24%, ქრისტიან დემოკრატებს კი 7%.